გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე ვარ. შეგახსენებთ, შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზე და გაგვიზიაროთ ის საკითხები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას იმსახურებს. მოგესალმებით. 5 ივლისს ჯგუფურად მძიმედ ნაცემი ტევე პირველის ოპერატორი ალექსანდრე ლაშქაროვა 11 ივლისს გარდაიცვალა. ჩვენი გუნდი ღრმა მწუხარებას გამოთქვამს აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით და ვიმედოვნებთ, რომ გამოძიების ფარგლებში ჟურნალისტებზე მოძალადე პირები, ძალადობის ორგანიზატორები და ძალადობის განხორციელების ხელშემწყობები უმკაცრესად აგებენ პასუხს კანონის წინაშე. დღეს გადაცემის უმეტეს ნაწილს სწორედ 5 ივლისს და ამ თარიღის შემდეგ განვითარებულ მოვლენებს დავუთმობთ, ვისაუბრებთ ქვიარ თემის წევრების უფრო რთულ, მძიმე და გაუსაძლის მდგომარეობაზე. გარდა ამისა, ანა არგანაშვილთან ერთად მიმოვიხილავთ ქვეყანაში არსებულ ვითარებას ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. შემოგთავაზებთ თემატურ ვიდეონაკრებსაც გადაცემის დასკვნით ნაწილში კი ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგ შავლე კუტალაძისგან მოვისმენთ შეფასებებსა და რეკომენდაციებს ვაქცინაციის შესახებ. მარიამ, ახლა კი პირველი თემის მიმოხილვით დავიწყოთ. მარიამ ქაჯაია იდენტობას ოფისის ბათუმის ხელმძღვანელი დეტალურად მოგიყვებათ იმ ყოველდღიური ბრძოლის შიშისა და დაუცველობის განცდის შესახებ, რომელიც თანს დევს ლგბტ ჯგუფის წევრებს. განსაკუთრებით კი 5 ივლისის და მას შემდეგ განვითარებული მოვლენების ფონზე მარიამის მხრიდან ამ საკითხებზე საუბარი ასეთი დაძაბული ფონის კვალდაკვალ კიდევ უფრო მეტად დასაფასებელია, რისთვისაც მას საჯაროდ ვეუბნებით მადლობას. ლგბტ თემი ყავს მოცული მწუხარებას და შიშს. შიშს იმისა, რომ ძალადობა, რომელსაც ლექსო ლაშქაროვა ემსხვერპლა, იყო კარგად ორკესტრირებული, მაგრამ კონკრეტულად ლექსოს მიმართული არ იყო, ხო, საგანგებოდ. ის მის ადგილას შეიძლებოდა აღმოჩენილიყო ნებისმიერი სხვა. და ეს შეიძლება ყოფილიყვნენ თემის წევრები. ანუ თემის წევრები არიან ამგვარი ძალადობის რისკის ქვეშ, თუ კი მათ შესახებ გახდება ცნობილი, მაგალითად, მათი ლოკაცია, მათი იდენტობა. სხვა მხრივ, ახლა რო გავაგრძელოთ, რა მოხდა ამ დღეების განმავლობაში, ეს იყო პოლიტიკური ინსტრუმენტალიზება. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ლგბტ და ქვიარ ადამიანების მდგომარეობას, მათ პრობლემებს, მათ წუხილებს იყენებენ საკუთარი მიზნების მისაღწევად, ისე რომ რეალურად არც კი არ დარდებთ და არც კი აღელვებთ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი ტკივილები. წრეში ბურთს თამაშობენ, სადაც ქვიარ ადამიანები ბურთის როლში არიან, ხან ხელისუფლება ესურის ჩვენს, ამოისურის ამ ბურთს ოპოზიციისკენ და ახლა რაც მოხდა, ხო, ღარიბაშვილმა საერთოდ წაქშალა და ნაციონალური მოძრაობის პროექტად შერაცხა თემი, ხო? თითქოს ის არ იყოს, არ შედგებოდეს ადამიანებისგან, თითქოს მათ არ გააჩნდეთ ადამიანური ტრაგიკული პრობლემები. სხვა დროს იქამდე წინა ხელისუფლებაც ჰომოფობიით манипулиრებდა, ხო? და ეს კურსი გააგრძელა მე ქართულმა ოცნებამ, როდესაც აი სრული ადარსაიდან გადაწყვიტა, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი მოემზადებინა, რომელ ქორწინებაზეა ლაპარაკი არსებობის უფლებასაც კი ვიზღუდავს ეს სისტემა, ხო? მაგრამ ესე ხელოვნურად გააჩინა რაღაცა პრობლემები და გადაფარა ჩვენი ხმაც, ჩვენი წუხილებით, ანუ წაქშალა, დაგვაბრალა, რომ გვინდა რაღაცა სხვა მიზანი გვაქვს და შემდგომ დაიწყო ორგანიზება ამ მიზნის რაღაცა დასაპრევენცირებლად, რომ აი ხალხის მასებზე ეთამაშა. და ამას რა მოხდა? გაზრდილი ჰომოფობია, ხო? გაზრდილი აგრესია, ისევე როგორც ამ დროებში განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ჩვენი საჯარო სივრცეებში გამოჩენაც კი უკვე შიშთან არის დაკავშირებული, რომ ამას რაღაცეულად ადამიანების ჯგუფს ხედავთ ერთად, თემის წერები უკვე ლაპარაკობენ იმაზე, რომ ესენი ხომ არ ამომიცნობენ, ჩემში ხომ არ ამოიცნობენ თემის წევრს, ხომ არ გამომეკიდებიან, სად შევაფარო თავი, სად
გადავიმალო. ამ მდგომარეობაში ვართ ჩაყენებული. Და ახლაც საერთოდ გამქრალი არის პოლიტიკოსების სათქმელებიდან, მათი სიტყვებიდან, როგორ ვცხოვრობთ საერთოდ, ან როგორ გვიჭირს არსებობა, ან როგორ გაგვიმწვავდა მენტალური ჯანმრთელობის მდგომარეობები. როგორი მოწყვლადები გავხდით უარესად, ისედაც ხო მთელი ქვეყანა დაუცველია, მთელი საზოგადოება დაუცველია. პირადი ცხოვრების რაღაცა ერთი დეტალის გამჟღავნების შედეგად შეიძლება დარჩნენ უსახლკაროები, შეიძლება დარჩნენ მოწყვეტილები ყველას და ყველაფერს, ოჯახებს, ნათესავებს. იმისთვის, რომ გადავრჩეთ მონურ პირობებზე დათანხმების ერთადერთი შანსი, რომ შანსი ღარო რჩებან ამ პირობებში გვიწევს ცხოვრება. Და ასეთი გაზრდილი აგრესიის ფონზე საერთოდ სასოწარკვეთილებამდე შეიძლება მივიდეს ადამიანი, ხო? როდესაც ხედავ, რომ სახელმწიფო თვითონ ორკესტრირებს, თვითონ მომართავს ძალადობის ჯგუფებს, თვითონ აჩენს ამ ასეთ წვავე დონის ჰომოფობიას იმისთვის, რომ თავი მოინიშნოს, რაღაც ლეგიტიმაცია შეიძინოს, თითქოს ის რაღაცის მქნელია, თითქოს მას ვიღაც ადარდებს. იმ ადამიანებს მინდა ვუთხრა, რომლებსაც საშუალება არც კი მისცემიათ დაფიქრებულიყვნენ ჩვენს მდგომარეობაზე, ხო? ჩვენს ყოველდღიურ გამოწვევებზე, რომლებიც უმძიმესია ამ რაღაც სიძულვილის და მიუღებლობის კვალდაკვალ. ყველა ჯერზე, როდესაც იფიქრებთ, რომ აი რატო არსებობენ ასეთი ადამიანები, ან რა საჭირო არის მათი პრობლემები გავიგონოთ, მათი რეალური პრობლემების შესახებ გავიგონოთ, ყველა ჯერზე, როდესაც ლგბტ და ქუიარ ადამიანების მიმართ რაღაცა აგრესია წამოგმართავთ მათზე საძალადოდ, ეს ყველა აქტი არის დადებული აგური ძალაუფლებების განსამტკიცებლად, რომლებსაც ხალხი არ აინტერესებთ, რომლებსაც მათი სატკივარი არ აინტერესებს და ცდილობს ენერგიების სხვაგან მიმართვით განმტკიცდეს იმ უსამართლობაში, რომელშიც ჩვენ გვამყოფებს, ისევ დაგვასუსტოს, ისევ წაშალოს ადამიანებს შორის ერთმანეთთან მისასვლელი გზები, ჩატეხოს ხიდები და განმტკიცდეს ისევ რაღაცა ამ საკუთარ ძალაუფლებაში. მარიამ ხაჯაია გვესაუბრებოდა ქუიარ თემის ყოველდღიური ბრძოლის დაუცველობის განცდისა და შიშის შესახებ. ახლა კი ვაგრძელებთ გადაცემას ლექსოს ირგვლივ საუბრით. ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ვიხილეთ კადრები, სადაც გარდაცვლილის ცხედარი ოჯახის წევრების ნებართვის გარეშე იძულებითი წესით გაიტაცეს ექსპერტიზის ჩატარების მიზნით. შინაგან საქმეთა სამინისტროს სიკვდილის მიზეზების დამდგენი ექსპერტიზის პასუხის მიღებამდე მიანიშნებდა მის კავშირს ნარკოტიკებთან. ინტერნეტში კი გარდაცვლილის დისკრედიტაციის მიზნით და მისი პირადი ინფორმაცია. 5 ივლისს თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართული აქციის მიმდინარეობის დროს ჩადენილი დანაშაულებრივი ქმედებების ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა ჯამში დაეკისრა 23 პირს, ხოლო პატიმრობა შეფარდა 5-ს, თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ჯერჯერობით ძალადობის ორგანიზების მუხლით არავინაა პასუხისგებაში მიცემული. ჩვენ სტუდიის სტუმარია ანა არგანაშვილი, ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის აღმასრულებელი დირექტორი. ანა, თავის კოლეგებთან ერთად არაერთი პოზიტიური ცვლილების ავტორი, ინიციატორი და განმახორციელებელია ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში მუშაობის თითქმის 10 წელს ითვლის უკვე. ანა, ჩვენ სტუდიის სტუმარია. ანა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა. საღამშვიდობისა. ფაქტობრივად დღევანდელი ჩვენი გადაცემა მთლიანად შეიძლება თქოს უმეტესწილი სწორედ 5 ივლისის მოვლენებს ეხება და პირველი კითხვა ლოგიკურია, ეს ალბათ იქნება, რომ კითხოთ თქვენ ამ 5 ივლისს როგორ გაიხსენებთ, როგორც მოქალაქე, როგორც იურისტი, როგორც აქტივისტი, რა იხილეთ პირადად თქვენ და რა ემოციები თქვათ გეუფლებათ, როდესაც აი ამ თარიღს და მის თავდე მოვლენებს იხსენებთ? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დღე ჩვენ შევაფასოთ ცოტა უფრო მასშტაბურად. წარმოვიდგინოთ, რომ ვართ 10 წლის შემდეგ პერიოდში და რას დავინახავთ, რომ დღე, როდესაც დაიწყო დილა, დაიწყო
ამ შემთხვევაში უმცირესობების, რომელიც ამ შემთხვევაში ქუიერ თემით იყო წარმოდგენილი, მათი უფლებების დარღვევით ფაქტიურად გააგრძელდა ისეთი ქმედებებით, რასაც 10 წლის შემდეგ ჩვენ ვიტყვით, რომ გამოიწვია სახელმწიფოებრივი კრიზისი. ძალიან მარტივი ამის შეფასება, გადავხედოთ ნებისმიერ საერთაშორისო ორგანიზაციის შეფასებას, ელჩების შეფასებას, ევროკავშირის შეფასებას, ანუ სახელმწიფოს კრიზისი რას ნიშნავს, ხო, როდესაც საკანონმდებლო აღმასრულებელი სასამართლო ყველა შტო შევიდა კრიზისში და სახელმწიფო ვეღარ აგრძელებს განვითარებას, ყოველდღიურ რუტინას. ეს კრიზისი საიდან ჩანს დღეს, რომ ფაქტიურად ჩვენ ყველა ვხედავთ, რომ თურმე ვიღაცებს შეუძლია მოახდინონ ძალადობის ორგანიზება და ისინი არ ისჯებენ. აი ეს არის კრიზისი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც არის დღეს მოქალაქე თუ მოქალაქეებს არ მქონე, უკვე ასე ფიქრობს, რომ ანუ მე დაუცველი ვარ, სად არის სახელმწიფო, რისთვის მჭირდება პარლამენტი, რისთვის მჭირდება შესოსო, თუ მე დაუცველი ვარ. საინტერესო ის არის, რომ ჩვენ აქამდე არსებობდა ჯგუფი, რომელიც იტყოდა, რომ აი მე არ მაინტერესებს თქვა ქუიერ უფლებები, ხო, აი იყვნენ თავისთვის, არ მაინტერესებს და აღმოჩნდა, რომ ეგრე არ არის. სახელმწიფოდ ვერ შედგები, თუ შენ დაარღვევ უმცირესობების უფლებებს და ამ შემთხვევაში ქუიერ თემის უფლებებს ხვალ იქნება სხვა უმცირესობა და როგორც აღმოჩნდა, გვინდა თუ არ გვინდა, ჩვენ უნდა გვაინტერესებდეს ყველა ადამიანის უფლება, იმიტომ რომ მეორე დღეს თუ ის წინა დღეს დაირღვა, მეორე დღეს უკვე თითოული ჩვენთაგანი ხდება დარტყმის ობიექტი და განსაკუთრებით მედია, რაც არის საერთოდ კრიზისის ყველაზე უფრო ცხადი გამოხატულება. ანა, ძალიან ბევრი კითხვა, ასევე საყურადღებო დეტალია სწორედ 5-6 მოვლენების შემდგომ, რაც განიხილებოდა ფართო საზოგადოებაში, როგორც სოციალურ ქსელში, ასევე სოციალურ ქსელის მიღმა ყოველდღიურ ცხოვრებაში. მათ შორის ყველაზე მწვავე იყო საუბარი იმ შესახებ, შინაგან საქმეთა სამინისტროს სამსახურების მობილიზება, რამდენად საკმარისი იყო რაოდენობა, რამდენად შესაფერისი იყო და ხშირად იხსენებდნენ გასული წლების პროტესტებს, როდესაც გაცილებით მეტი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი შეიძლებოდა ყოფილიყო პროტესტზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო საკითხია საზოგადოების დამოკიდებულება და დაუცველობის შიში საზოგადოებაში. ყოველდღიურად გვესმის, ვკითხულობთ ამბებს იმის შესახებ, რომ საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ვიღაცას თავს დაესხნენ, შესაბამისად ეს შიშიც ძალიან რეალურია და ძალიან ბევრი ადამიანი განიცდის ყოველივეს. თქვენთვის რა იყო განსაკუთრებით საგულისხმო სწორედ ამ ორი დღის განმავლობაში და ასევე შემდეგი დღეების განმავლობაში? განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩემთვის იყო ის, როდესაც სახელმწიფო უწყებები, მაღალი თანამდებობის მქონე პირები შავზე ამბობენ, რომ არის თეთრი და პირიქით და რატომ. ადამიანის უფლებების სამართალში, საერთოდ მართველობაში, მთელი მსოფლიო შეთანხმდა, რომ სამართალ დამცველი არამხოლოდ თავად არ უნდა ძალადობდეს, არამედ უნდა გვიცავდეს მესამე პირებისგან განხორციელებული ძალადობისგან. ამიტომ ის, რასაც ჩვენ ამ დღეებში ვისმენთ, რომ რა ვქნა, ვერ დაგიცავეთ, ეს ნიშნავს, რომ არ გყავს სამართალდამცავი უწყება. ანუ ეს დაახლოებით იგივეა მათ რო ეთქვათ, რომ რა ვქნა, ჩვენ თვითონ ვიძალადეთ პოლიციელება. დაახლოებით იგივე კატეგორია. ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად ვინ ძალადობს იმ წუთში? მე უნდა ვიყო ყველა ფორმის ძალადობისგან დაცული. იქნება ეს თავად სამართალდამცველისგან თუ მესამე პირისგან, ვის მიმართაც ვალდებულება აქვს. ამიტომ როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი ან თუნდაც პრემიერი ჩვენ გვეუბნება, რომ ვერ გავთვალეთ იქ ვინ იქნებოდა, სხვა სიტყვებით ეს ნიშნავს, ჩვენ ვერ ვასრულებთ ჩვენს მოვალეობას. და კითხვა ალბათ მაყურებელს გაუჩნდება, როცა ვერ ასრულებ მოვალეობას, მე რას აკეთებ? მე უბრალოდ უნდა თქვა, რომ დაესხვამ შეასრულოს ეს მოვალეობა. ხოჭერს აი ძალიან ხშირად ფიგურირებს უკვე ეს პოლიტიკური პასუხისგებლობა უნდა აიღონ. აი ამას ნიშნავს, რომ თუ პოლიტიკური გუნდი ამბობ, რომ ხალხო, მე ვერ ვასრულებ მოვალეობას, ვერ ვიგებ, ანუ ტელევიზიით გადასცემენ, რომ აკეთებენ მობილიზებას ხალხის და მე არ ვუსმენ, სოციალურ ქსელში პირდაპირ ამბობენ, რომ სხვერპლი იქნება და მე არ ვხედავ, ეს ნიშნავს, რომ ეს გუნდი ვერ ასრულებს მოვალეობას. და ამის შემდეგი ეტაპი იცის ყველამ, ვისაც ერთხელ მაინც შეუხედავ საერთოდ რას ნიშნავს მართველობა. რაც შეეხება იმ განცდას, რაც თქვენ თქვით, რომ ყოველდღე ხდება,
კრიზისი, რა თქმა უნდა, არ არის იმწუთიერი და მხოლოდ იმ დღეს რაც მოხდა. ეს არის 5 ივლისის გაგრძელება. როდესაც სამართლებრივად შეფასდება ეს ფაქტი და აუცილებლად შეფასდება, ჩვენ ვიცით, რომ მარტო ეროვნულ დონეზე არ არის სამართალი, ხო? აუცილებლად ერთმანეთთან დაკავშირდება. რა ხდებოდა 5 ივლისამდე, შეიძლებოდა თუ არა და აშკარად ვალდებულება ჰქონდათ, რომ დაენახათ, რაც ხდებოდა და 5 ივლისს რა მოხდა, შემდეგ რა მოხდა 6-ში, 7-ში და 8-ში და ჩვენ ვნახეთ ტრაგიკული გარდაცვალება, თუნდაც ლექსუსი, რომელსაც თილობენ, რომ გააცალკევონ და ეს ვერ გაცალკევდება და რა ხდება დღეს? ეს არის ერთი მოვლენა, რომელმაც დაგვანახა, რომ ვერ მუშაობს მთავრობა. უკაცრავად, ანა, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის ამ პროცესების ისე წარმოჩენა, რა როგორც თქვენ თქვით, რომ თითქოს ეს იყო ქაოტური განუსაზღვრელი, თითქოს თქვათ არ იცოდა ამ შემთხვევაში თქვათ ხელისუფლებამ შესაბამისად სამართალდამცავ ორგანიზაციებმა თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები, ხო? მაგრამ ასევე თქვენ თქვით, რომ ეს ყველაფერი ზოგი მედიის საშუალებით პირდაპირ გადაიცემოდა, თუ სადუნა შეკრებილი იყვნენ, ასევე Facebook-ზეც ვნახეთ ჩვენ სტატუსები, მოწოდებები, ფოტოები, აქვარდ გამოდით და ასევე უკვე დაზარალებულების კონკრეტული მისამართებიც კი იცოდნენ, სად იმყოფებოდნენ. ფაქტობრივად ძალიან ბევრი ისეთ ინფორმაცია ვრცელდებოდა, რომელიც ამარტივებდა მოკლედ ამ ძალდობის განხორციელების ფაქტს, ხო? თქვენი შეფასებით, თქვენი შეხედულებით, თქვათ, ქონდა თუ არა ამ პროცესს უკვე დაგეგმილი ორგანიზებული ფორმა? თუ ეს ნამდვილად, როგორც ამბობენ, იყო რაღაც ქაოტური და ვერც ვერავინ ვერ გათვლიდა დედამიწის რუკზე თუ რა მოხდა? სამწუხაროდ, იურისტის კვალიფიკაცია არ ჭირდება, რომ აი ამას, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ცალსახა მტკიცებულებებია იმისა, რომ ეს ყველაფერი იყო ორგანიზებული. ანუ პირდაპირ ტექსტით ამბობენ ადამიანები, რომ ორგანიზებული იყო და სხვანაირად ინტერპრეტაციის საშუალებას არ ტოვებს. მეცაც გეტყვით, იცით, სად არის ჩვენი საქმე ცუდად, რომ ქუჩაში რო გააჩეროთ ადამიანი და კითხოთ, ელოდით თუ არა ეს მოხდებოდა? 90% გეტყვით, რომ ელოდა. და ამ დროს, როდესაც მე მეუბნება სამართალდამცავს, არ ელოდა, ანუ ის თავის თავსაც შეურაცხყოფას აყენებს. თუ ყველა დავინახეთ და ყველა ველოდით და შეგიძლიათ ჩანაწერებიდან ამოიღოთ, რომ ხალხი იყო უკიდურესად შეშინებული და შეწუხებული და შეშფოთებული და უფრო მეტი, თავად ქუიერ გუნდი ხდებოდა, ხო, ორგანიზატორების გუნდი და ეუბნებოდა, რომ ველით დაგვიცავით. ანუ არ არსებობს სხვა ინტერპრეტაცია. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო მოსალოდნელი, სამწუხაროდ, ორჯერ უფრო სამწუხაროდ და იყო ორგანიზებული. თავადაც ამას ამბობენ. დიახ, არაერთი მსგავსი შინაარსის კომენტარი გვინახავს თუ განცხადება კონკრეტულად ქუიარ თემის მხრიდან, როდესაც ისინი საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ჰქონდათ დიალოგი ან ცდილობდნენ ამ თემაზე. აბა, რატო ხდებოდა ქუიარ თემი, რატო ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს? თუ არაფერი მოსალოდნელი არ იყო. დიახ. თვითონ ხო თქვა ეს სხვა ჩერს, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ თქვა, მას ჰქონდათ ინფორმაცია, რომ სხვადასხვა ჯგუფები ვაკეშ და სხვადასხვა გეოგრაფიულ ლოკაციაზე გეგმავ. ანუ თავად თქვენს და ახლა გამოდის ისე, რომ ძალიან არ მინდა შეურაცხყოფა ვინმეს მივაყენო, მაგრამ თითქოს ელემენტარული აზროვნებითი ოპერაცია. ეს ელემენტები თუ გაქვს, მაშინ ეს ნიშნავს, რომ ელოდი. ანა, ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან ხშირად გვესმის, რომ ქვეყანა არის ძალიან სახიფათო გზა გასაყარზე, როდესაც 5-6 ივლისის მოვლენების მსგავსი ამბები ხდება, შემდგომ უკვე ვიხილეთ ლექსოს ტრაგიკული გარდაცვალების ამბავი მოხდა და ადამიანის უფლებების ჩავარდნის, ანუ ვერ დაცვის მსგავსი მაგალითები აქვს ქვეყანაში, რა პერსპექტივა რჩება, რა ქვეყნის განვითარების თუ განვითარების გზის შენარჩუნების მცდელობის რა ალტერნატივები რჩება ხელისუფლების და არამხოლოდ მთავრობის ხელში? კი ბატონო, ანუ მე ესე ვფიქრობ, როგორც დავიწყეთ საუბარი, თავიდან თითქოს ლაპარაკი იყო ქუიერ თემის გამოხატვის თავისუფლებაზე, მაგრამ ტრაგიკულად ჩვენ ნახეთ სიცოცხლის უფლების სავარაუდო ხელყოფა, ჩვენ ნახეთ, რა ვიცი, აღარ მინდა ველაპარაკო ქონების დაზიანებაზე, ვინ ჩივის ქონებას, როდესაც ადამიანების ფიზიკური ძალადობა იყო, განსხვავებული ტანსაცმლის გამოძალადობა იყო. ანუ რა მინდა ვთქვა, ის რაც დაიწყო ვითომ ერთი უფლების დარღვევით, ფაქტიურად ვერ ნახავთ ახლა თქვენ ადამიანის უფლების ევროპულ კონვენციაში მუხს, რომელიც არ დაირღვა და ალბათ მივდივართ კიდევ უფრო მძიმე დარღვევებისკენ, იმიტომ რომ მედიისთვის ბოიკოტი და
ინტერვიუს არ მიცემა, ეს უბრალოდ ნიშნავს, რომ სიბნელეში ვრჩებით საზოგადოება, იმის შესახებ, როგორ მუშაობს, ან უნდა მუშაობდეს ჩვენი სახელმწიფო და მთავრობა. Და ამიტომ აი ეს განცხადებები, რაც კეთდება, არის უკიდურესად კრიტიკული პრინციპში. Აი თითქოს არც კი გვინახავს, რომ ევროკავშირის 25 ქვეყანის წარმომადგენელს ასეთი განცხადება ეთქვა და ქვენ წარმოიდგინეთ ისინი როგორი შეშფოთებულები არიან და ჩვენ გვავიწყდება ის, რომ ჩვენ ხო იზოლირებული ქვეყანა არ ვართ. ეს ყველაფერი სხვა ქვეყნებში ხო ასე თუ ისე განხორციელებულა და ყველა განათლებულმა ადამიანმაც კი იცის ამის მერე რა ხდება. ამიტომ იყო განსაკუთრებით შემაშფოთებელი თუნდაც დროშის დაწვა ორჯერ. ეს იყო დეკლარაცია იმის შესახებ, რომ ადამიანების ჯგუფს აღარ უნდა დემოკრატია, კანონის უზენაესობა, ევროკავშირი და მეორე ადამიანების ჯგუფს, ვისაც ჩვენ მივანდეთ ჩვენი მართველობა, ის ამაზე არ რეაგირებს. Და მეორე დღეს ახალი დროშის დამაგრება, რომელიც არის კიდევ უფრო სამწუხარო. Ანუ რომ შევაჯამოთ, დაიწყო თითქოს ერთი ჯგუფის უფლებები და ჩვენ ყოველას ალბათ ბევრს გვეგონა, რომ ახლა მე არ ჩავერევი, რა ჩემი საქმეა. ხო არ მეხება და მოვედით კრიზისამდე, როდესაც ფაქტიურად ყველა უფლება ირღვევა და უფრო მეტიც სახელმწიფო კრიზისი გვაქვს შემდგარი, იმიტომ რომ ინსტიტუტები აღარ მუშაობს ისე როგორც უნდა მუშაობდეს. კი ბატონო, მაგრამ ერთ-ერთი ბოლო პერიოდში თქვენ რაც თქვით, სწორედ ელჩების მხრიდან გავრცელებული თქვა ეს წერილი, ევროკავშირის წერილი, ასევე ნათქვამი და შეფასებული იყო თითქოს ძალიან ემოციურ ფონზე მოხდა ყველაფერი, თქვა დააწერა ესეც თქვა და ასე ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ დროშის დაწვის ფაქტი, რომელსაც ასევე ძალიან მწვავე გამოხმაურება ჰქონდა, რადგან ეს თავისთავად დროშის სიმბოლოა იმ ღირებულების, სადაც ევროკავშირი და თქო ევროსაბჭო შემოვალი ქვეყნები ატარებენ. ჩვენ გავაგზავნებთ სოფოს, თუმცა ჩვენ ასევე მცირე ვიდეო კრებული უნდა ვნახოთ, სადაც საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის წევრები საუბრობენ სწორედ დააფასებენ 5-6 ივლისის მოვლენებს. ჩვენ ვნახოთ ეს ვიდეო და უკვე გავაგზავნებთ შემდეგი საკითხები თქვენთან საუბარს. 5 ივლისი ჩემთვის იყო ადამიანებზე გამოცხადებული დევნა, იმ ადამიანებზე, რომლებიც რეალურად არ მოგწონს რაღაცა ნიშნის გამო. ამ შემთხვევაში ყველაზე აქტიურად მოხვდნენ ჟურნალისტები. ის აქამდე დაგროვილი ზიზღი, რეალურად რაც მათ არ მოსწონდათ, იმ დღეს კარგი საშუალება იყო და ეს გამოიყენეს და ეს გააკეთეს. ეს იყო ჩემთვის ცხადად ნათლად დანახული. მედია კოალიციის წევრმა ორგანიზაციებმა ეს ფაქტები, რაც მოხდა თბილისში, მედიაზე მასშტაბურ თავდასხმას შევაფასეთ. ხელისუფლება ამბობს, რომ თქვენ არ შეიძლება საზოგადოებას ქონდეთ თვალი და დაინახოთ მედიის საშუალებით და თქვენ არ შეიძლება ქონდეთ ყური და გაიგონოთ ყველაფერი ის, რაც ხდება ირგვლივ თქვენი ყურების, ანუ ჟურნალისტების მეშვეობით. როცა არსებობს კრიტიკული მედია და ჯერჯერობით არსებობს, გასაგებია, რომ ის შეიძლება ამ ხელისუფლებისთვის, რომელიც დღეს ყავს, არ იყოს მისაღები და როგორ შეიძლება რომ მოიქცეს. ამ შემთხვევაში თუ ის არის კორუპირებული, თუ ის არის ძალაუფლებას მხოლოდ იმისთვის იყენებს, რომ სანამ მისი დროა, ყველაფერი მიითვისოს, ხო? რეალურად იქ რომ ლგბტ თემი გამოსულიყო და აქცია ჩაეტარებინათ, ალბათ ყველა ხვდებით, რომ ეს ერთი ადამიანის გარდაცვალებით არ დასრულდებოდა, რაც სამწუხაროდ 11-ში ჩვენ ნახეთ. ეს იქნებოდა ჩვეულებრივი სისხლის ღრუა და ამაზე ჩვენ პრემიერ-მინისტრმა გაგვაფრთხილა წინასწარ, რომ ეს იქნებოდა და ამას სამწუხაროდ როგორც თვითონ თქვა, ვერ აღუდგებოდა წინ. სამწუხაროდ ეს იყო წლების მანძილზე არსებული აგრესიის ერთგვარი თავმოყრა, თაროზე შემოდებული საქმეების, რომლის გამოძიებაც არ ხდება ჟურნალისტურ საქმიანობაში, უკანონოდ ხელშეშლას გულისხმობ ცხადია და სასამართლო პროცესები, რომელიც მედია მენეჯერების და მედია ორგანიზაციების საქმიანობას შეეხება, არის სწორედ ის ინსტრუმენტები, მიძინებული ინსტრუმენტები მედიის შესახებ. 5 ივლისს ირაკლი ღარიბაშვილის წახალისება და მისი წინწრები განცხადება იყო ერთგვარი მწვანე შუქი მოძალადე ჯგუფებისთვის და იყო ნებართვა იმის, რომ თავს დასხმოდნენ ჟურნალისტებს თუ სამოქალაქო აქტივისტებს. ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლება თითქოს კი არა, ანუ ვიღაც სხვა ძნელი ძალები ებზვიან მედიას, მაგრამ სინამდვილეში დარწმუნებული ვარ, რომ
ეს იმართება ხელისუფლებისგან და ეს ჩანს ყველაფრისგან. ზოგადად ნებისმიერი ტიპის უმცირესობა და ამ შემთხვევაში ვიღაცაებს ძალიან უხარიათ მგონია, რომ მხოლოდ ლგბტ თემს ეხება ეს. არა, ეს ლგბტ თემისთვის არ უთქვია მხოლოდ. ეს განცხადება ეხებოდა ყველას, ვინც იმ უმრავლესობაში, მის მიერ მონიშნულ უმრავლესობაში არ ვჯდებით. ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონოდ ხელშეშლასთან დაკავშირებით 53 ადამიანის საქმე განიხილება. მაგრამ ჟურნალისტურ საქმიანობაში უკანონოდ ხელი შეშლა როგორც დანაშაული, ცხადი არ შედგება და მის არ არის დასრულებული დანაშაული, მხოლოდ მაშინ თუ კი სხეული დაუზიანდება ჟურნალისტს ან კამერა დაზიანდება. ეს დანაშაული თავისი მნიშვნელობით არის ბევრად უფრო განსხვავებული და ის დასრულდება თუ კი ჟურნალისტს არ მიეცემა შესაძლებლობა მიიღოს და გავრცელოს ინფორმაცია. აქ რომ არ არსებობს თქვათ მესამე მხარე, რომელიც ამას გაშუქებს, არამედ ჟურნალისტებიც უკვე მხარეთ აქციეს და ისინი გამოდიან ქუჩაში და ისინი რაღაცას აპროტესტებენ, აქ უკვე მე მგონია რომ ფინალია. მართლა ბევრი ადამიანი ამას ჩოლებრივი რიგითი მოქალაქეები ამას აცნობიერებენ და იციან რომ მედიასთან ბრძოლა ყოველთვის ცუდად უმთავრდება ხელისუფლებას. თავრობასთან ნებისმიერი ტიპის წინააღმდეგობა ნიშნავს, რომ ჩვენ უმრავლესობის წინააღმდეგ მივდივართ და უმრავლესობამ რა ფორმითაც არ უნდა გამოხატოს წინააღმდეგობა, ეს იქნება პირდაპირი დამსჯელი ფორმა, სიტყვიერი შეურაცხყოფა თუ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში სახელმწიფო უკანიხევს და ჩვენ მოძალადების პირისპირ გტოვებს რეალურად. ნებისმიერი ჩემი წინააღმდეგობა, რაც არ უნდა გამოვხატო, რაც არ უნდა მომეწონოს, შესაძლებელია, რომ ჩემი საფრთხის მიზეზი გახდეს, საფრთხის ქვეშ დავდგე მე. ჟურნალისტურ საქმიანობას ასრულებდა ლექსო ლაშქარავა, როდესაც მას თავს დაესხნენ და მოგვიანებით ჩვენ ნახეთ, რომ მან სამედიცინო მომსახურების შემდეგ, როდესაც ის უკვე ბინაზე მკურნალობდა, ნახეს გარდაცვლილი საკუთარ სახლში. ჩვენ კარგად ვიცოდით, რომ მას 20-ზე მეტი ადამიანი დაესხა თავს და სახელმწიფომ თქვა, რომ დააკავა მხოლოდ 4 ადამიანი. მაშინ, როდესაც თვითონ ლექსოს მიერ გადაღებულ კადრებში ჩანს და იდენტიფიცირება შეიძლება დამნაშავეების, რადგანაც გადაღების პროცესი კარგახანს არ შეწყვეტილა. ჩვენ ვიცით, რომ აქციები და პროტესტები არის ყველა ხეში ქვეყნის, რა ვიცი, დაწყებული აჭარიდან, გურიიდან, იმერეთიდან, რა ვიცი, ნამახვანი, ყველგან, ხო? ყველგან არის პროტესტი, მაგრამ ჩვენ გვაქვს პრობლემა ორგანიზების, ჩვენ გვაქვს პრობლემა სოლიდარობის, ხელისუფლება განწირულია, მაგრამ ჩვენთვის ეს აღარ არის საკმარისი. ეს რომ მიდის და ქმნის რაღაც ფონს, გახარიები და ასე შემდეგ, ეს ჩემთვის ალტერნატივა არ არის და მე მგონია, რომ ეს აჩერებს ახალ საზოგადოებას, რომ ალტერნატივა თვითონ შექმნას. როგორი პრობლემურიც არ უნდა იყოს საკითხი, ჩვენ ამაზე ხმა უნდა ამოვიღოთ და უნდა ვთქვათ, რომ არ შეიძლება ადამიანები მოგვნიშნონ უმრავლესობა და უმცირესობა. ეს არის რეალურად სახელმწიფოს დაყოფა, რაც ყველაზე მეტად ისევ ადამიანებს შეუქმნის პრობლემას. ამ ქვეყანაში მხოლოდ ერთი უმრავლესობა არ ცხოვრობს. ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს და ეს ქვეყანა რომ მრავალფეროვანია, იმიტომაც არის ასეთი საინტერესო. პრემიერმა თავისი შეცდომით ხაზი გაუსვა იმას, რომ მოხდა მისი დასჯა და მან თქვა, რომ დაისაჯა ლექსო ლაშქარავა, ისევე როგორც ჩვენ ვისჯებით ყველანი სიტყვის თავისუფლებისთვის, თუმცა სამწუხაროდ ლექსო სიცოცხლე დასრულდა ამ პროცესების შემდეგ. მისი გარდაცვალების მომენტით სახელმწიფომ გამოიყენა ახალი დანაშაულის ჩასადენად და ვგულისხმობ იმას, რომ მისი სხეული გაიტაცა სახელმწიფომ საკუთარი სახლიდან. მინიმუმი უფლება ადვოკატი ყოფილიყო ჩართული საქმეში, სახელმწიფომ ესეც კი არ გაითვალისწინა. ჩვენ ვიცით, რომ რამდენიმე საათი ის მხოლოდ სახელმწიფოს პასუხისგებლობის ქვეშ იმყოფებოდა, არ გვაძლევს შესაძლებლობას ვიფიქროთ, რომ მოპყრობა იყო ისეთი, როგორიც უნდა ყოფილიყო სათანადო ზედამხედველობის შემთხვევაში. ყველა ვითხოვთ და შეუერთები ამ მოთხოვნას, რომ ის დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს და პრემიერ-მინისტრი, რომელიც ასევე საშიშია საზოგადოებისთვის და ხელისუფლებისთვის და სისტემის ყველაფრის, ის ადამიანები კიდე ეს თერაწულკიანი, რომელიც ამბობს, რომ გვეზიზღებით, მაგრამ ჩვენ მაინც ვიქნებით, ამ ადამიანებს, აი ესეთი ადამიანები, რომელიც ხელისუფლებაში არიან, რომლებიც ფიქრობენ, რომ შეიძლება ეზიზღებოდეს საზოგადოებას, მაგრამ რახან ხელისუფლებას წარმოადგენს და ძალაუფლება აქვს, ამას გამოიყენებს, ეს ხალხი ყველანი იძულებული უნდა გავხადოთ, რომ წავიდნენ.
დაუბრუნდით ჩვენ ნახეთ მოსაზრებები და დამოკიდებულებები და ჩვენ თქვენ დასაუბარში ჩვენ თქვენ ასევე ისაუბრეთ მედიის შესახებ, საუბარი დაიწყეთ და ეს თემა გვიდა რომ განვავრცოთ. მე პირადად ცოტა იყო ზანერვიულო პროცესს ამ საკითხზე მიწევს საუბარი, ამიტომ პირადად ჩემთვისაც, ჩვენთვისაც, ჩვენი გუნდისთვისაც, როდესაც ვაკურდებოდით ამ მოვლენებს, სადაც ხედავდით ძალიან ძიმე იყო, ბუნებრივია. Და ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში, დემოკრატიულ ქვეყანაში, ცივილურ ქვეყანაში მედიის თავისუფლება ძალიან ბევრ რაღაცას განსაზღვრავს. თუმცა ჩვენ ყავს 53 ძალადობა გამოვლილი ჟურნალისტი, გარდაცვლილი ლექსოლ აშქარავა და ფაქტობრივად მე მინახავს მაგალითად, როდესაც ჟურნალისტები სტიქიას ებრძვიან, რომ ინფორმაცია მიეწოდონ, მინახავს ომში, როდესაც იბრძვიან, თუმცა ჩვენ ახლა რაც ნახეთ, რაც საზოგადოება მნახა, არ ვიცი, მოპედებით გადაუარეს, ჟურნალისტებს მოპედით გადაუარეს, იყო კამერების თავზე დალეწვა და ძალიან ბევრი ისეთი ფაქტი, რომელზეც მე ძალიან მანერვიულებს და ძალიან მიჭირს. რასაც ვაკვირდებით ჩვენ აქედან გამომდინარე, რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ კრიტიკული მედიის როლი, სწორედ ამ თითოეული პრობლემის გადაჭრის გზების ძიებაში, ხო? ჩვენ ნახეთ 4 ტელევიზია მეთერიც კი პროტესტის ნიშნად დახურა, თუმცა ამის პარალელურად ჩვენ ნახეთ ხელისუფლების და საპატრიარქოს შეხმატკულებული განცხადებები და პირიქით შესაბამისი მედიების თვის თქვათ ესეთი განცხადების გავრცელება, რომელიც აგრესიას და სხვა შულს განავითარებდა საზოგადოებაში. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში სწორედ მედიის იმ კუთხით გამოყენება, მათთან თქვათ იმ ძირითადი ფუნქციის შესრულება, რაც მედიას აქვს, სწორედ ამ ძირითადი პრობლემების გადაჭრისთვის, რაც დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ თავიდან და გავიაზროთ, ვინ არის მედია და მარტივი გასააზრებელია. აი, როდესაც განსაკუთრებით მარტო რჩება ადამიანი, თუ ყველა მიატოვებს თვითმართველობა, მერი, გამგებელი, პარლამენტარი, მინისტრი, ვინ რჩება მის დამხმარედ, ვის ურეკავენ? მედიას და ყოველთვის თქვენ ჩემზე კარგად გეცოდინებათ, ეს ზარი არის ყოველთვის ბოლო გამოსავალი, მიშველად გააშუქეთ, იქნებ გადავრჩე. ანუ მედია არ არის მარტო ჟურნალისტები როგორც პროფესია. სინამდვილეში მედია ვართ ჩვენ, ჩვენი ხმა, ჩვენი თვალი, ჩვენი ყური და ჩვენი გზნობათა ორგანოები, იმიტომ რომ რომარა თქვენ საერთოდ ვერ გავიგებდით, რომარა თქვენ ვერც მივიტანდით სათქმელს თავრობასთან, რომელიც არ გვისმენს და რომარა თქვენ საერთოდ ეს ქვეყანა ვეღარ გადარჩებოდა. ესე უნდა შევხედოთ ჩვენ მედიას. მე მაგალითად პროფესიით ადვოკატი ვარ და ძალიან ხშირად მითქოს ჩემი კოლეგებისთვის, რომ ამას ჩვენ ვერ მოვერევით, იმიტომ რომ თქვენ ცით რა წმინდა სამართლებრივი პროცესში იქ რაღაც ხანდაზმულობის ვადები გაქვს, თუ ვადა გაუშვე არაფერი არ გეშველება, მტკიცებულებები გაქვს, იქ შეიძლება ვიღაც რომოწმე იყოს და უბრალოდ ვერ მიხვიდე სასამართლომდე და ამ დროს თუ არა მედია ჩვენ ვერ გავიგებთ რა მოხდა სინამდვილეში. ანუ მედია ძალიან ხშირად ატარებს იმ გამოძიებასაც, რასაც არაკეთებენ უფლებამოსილი ორგანოები, თუმცა ევალებათ და საერთოდ სინამდვილეს გამოავლენს და ნებისმიერი მაყურებლისთვის ძალიან ადვილი მისახვედრია, როდესაც ურტყავენ მედიას, ეს ნიშნავს, რომ გვერტყავენ ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ვრჩებით მარტო დახმარების გარეშე, ჩვენ ვრჩებით გამოგონილ რეალობაში. აი, ტელევიზორს რო ჩავრთავდით კომუნისტების დროს და 200%-ით რო სრულდებოდა იქ გეგმები და ამ დროს ყველა ცუდად იყო და ჩვენ ვრჩებით მიტოვებულები და აი ასეთ დროს მე მგონია, რომ მედია ჩვენ უნდა დავიცვათ ყოველთვის, იმიტომ რომ ამით ვიცავთ ჩვენ თავს. ჩემ საქმეში, როგორც თქვენ მკითხეთ, როდესაც ბავშვთა უფლებებს ვიცავ, შეშმო პირთა უფლებებს და ქალთა უფლებებს, მედიის გარეშე უბრალოდ ვერ მუშაობთ, იმიტომ რომ არ ვარ ჩვენ ისეთი დემოკრატია ჯერ, როდესაც თუ მაგალითად არ დაიწყებ შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას, წავიდე და რამე გამოსავალი ვიპოვო. ვერანაირ გამოსავალს ვერ პოვლობ. მივდივარ და მედიას ვეუბნები, დაგვეხმარეთ, ბავშვი გადასარჩენია და მე სხვა ყველაფერი ამოვწურე. და მოქალაქეებს განსაკუთრებით ბევრი სასაუბრო და ბევრი პრობლემა აქვთ პანდემიის, ეკონომიკურ თუ პოლიტიკური კრიზისის ფონზე და ასეთ თვითარებაში, როდესაც 4 მედია საშუალება 24 საათით პროტესტის ნიშნად იძულებით წყვეტს მაუწყებლობას, განსაკუთრებით სამწუხარო და საყურადღებო. კი, და თუ მთავრობა ამბობს, რომ ის არ გაესაუბრება მედიას, ის ამბობს, რომ ის არ გამესაუბრება მე მოქალაქეს.
ანუ ნახეთ, მაშინ აღარ გაგრძელდება ეს ქვეყანა, თუ მთავრობა არ ესაუბრება თავის მოქალაქეს. ანუ ეს არის მათი მხრიდან ფაქტიურად შეგნებულად კრიზისში შესვლა, იმიტომ რომ მაშინ რისთვის არიან, თუ მე არ მესაუბრებიან და მე არ მიყვებიან რა გააკეთეს. რაში მჭირდება მე ისეთი მთავრობა, რომელიც მე არ მესაუბრება? ხანა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, ასე ვთქვათ, ბოლო დღეების განმავლობაში 11 ივლისი, როდესაც ლექსო ლაშქარავას გარდაცვალების შესახებ გავიგეთ, გაიგო საზოგადოებამ და ვიხილეთ კადრები და ვიხილეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობა, განსაკუთრებული დაინტერესება კონკრეტულად ამ გარდაცვალების ფაქტის შემდგომ და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე ამ ფრაზის მიღმა ჩვენ ვიხილეთ ისეთი ხერხები და ისეთი მაგალითად კადრების გავრცელება და წინასწარი დასკვნის გამოტანა, სანამ ექსპერტიზის ასე ვთქვათ დასკვნა გახდებოდა ცნობილი, წინასწარი შეფასებები ამ გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით, თქვენ როგორ შეაფასებდით ყოველივეს, რატომ გადადგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მსგავსი ნაბიჯები კონკრეტულად ამ საქმეს? მე ყოველთვის ძალიან მიჭირს რატომ პასუხი, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად საჭიროებს ინფორმაციას, რაც შეიძლება მე არ მქონდეს. უბრალოდ მაყურებლისთვის ალბათ უნდა ვთქვათ, რომ არაერთ შემთხვევაში, როდესაც სტრასბურგის სასამართლო არ დარღვევას ადგენს, ეს დარღვევა ასევე არასწორ გამოძიებასაც მიემართება. ანუ ის, რომ დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიება მოქმედებს, აკეთებს, ეს ჯერ კიდევ შესაფასებელია, იყო თუ არა დროული, იყო თუ არა ადეკვატური. ძალიან ტკივნეული არის ის, როგორ ტკენს, როგორ ემოციურ ტრავმას აყენებს სახელმწიფო უწყება ლექსოს ოჯახის წევრებს. ეს ძალიან მტკივნეულია და მე დარწმუნებული ვარ, ისინი ამაზე პასუხს მოითხოვენ, იმიტომ რომ უდიდესი ტრავმა შენი თვის ძვირფასი ადამიანის შესახებ მოისმინო ინფორმაცია, რაც დაუსაბუთებელია, იცი რომ არასწორია და ეს ინფორმაცია ხო არ იკარგება, ხო რჩება ყოველთვის და ამიტომ ჩვენ გვინახავს იგივე ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლოს მსჯელობა, როდესაც ყურადღება ექცევა აი ამ ქმედებებს სახელმწიფო უწყებების მხრიდან ამხელა ტრავმის მიყენებას და ასევე უნდა ვთქვათ, რომ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი სიტყვა გახდა ხშირად ყველაფრის გადაფარვის საფუძველი. რომელი ინტერესი რითკმაყოფილდება და იყო თუ არა სხვა საშუალება, რომ მაინც და მაინც ეს არ გაგეკეთებინა. ანუ უბრალოდ ჩვენ უნდა ვიქონიოთ იმედი, რომ ეს ყველაფერი შეფასებას დაექვემდებარება. ალბათ დღეიდანვე და რამდენიმე წლის მერე ყველას გვეცოდინება, რომ ეს იყო არასწორი, ეს იყო არასწორი. უბრალოდ დღეს გვჭირდება გამძლეობა და მოთმინება, რომ ჩვენი შეზღუდული უფლებები, რაც აშკარად რომ შეგვეზღუდა, ამ ყველაფერზე რაღაცნაირად ქონდეს ადეკვატური რეაქცია და არ დავიღალოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შეფასდება და არ იქნება ეს კარგი შეფასება. დღეს, როდესაც ამხელა ძალაუფლება გაქვს, ამ ძალაუფლების გამოყენებას ასე ახდენ, ხო შეიძლება ძალაუფლება აღარ ქონდეს და ვიღაცამ, ვისაც აქვს კომპეტენცია და უკვე სხვას ქონდეს ძალაუფლება, შეგიფასოს რაც გააკეთე. ამიტომ მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ეს არის პროცესი, ეს არ დაწყებულა არც 5 ივლისს და არ დამთავრებულა არც დღეს და არც 11-ში. ეს გაგრძელდება და ერთიანი ჯაჭვი უნდა წარმოვიდგინოთ. ხანა და შეჯემს კი გვინდა წავიყვანოთ და აუცილებლად თქვენ გვინდა კითხოთ, თქვენ ახსენეთ თქვენი ყოველდღიური საქმიანობა, ასე ბავშვთა უფლებების დაცვა და აუცილებლად გვინდა რომ კითხოთ ეს საკითხიც. ბოლო პერიოდში არ ამხოთ ხო უყურებთ ამ ძალადობრივ მოწოდებებს ყველგან, Facebook-ში, ტელევიზიაში, სადაც ნახავთ ხო? და პლუს ჩვენ ამ ძალადობის ფაქტებს უკვე ხვდებით ქუჩებში, პარლამენტში, ყველგან თითქმის ხო, სადაც ამ ყოფილს უყურებენ ბავშვები, ხო? და მათ ფსიქოლოგიაზე, მათ მენტალურ ჯანმრთელობაზე, მათ ყოველდღიურობაზე ასე თუ ისე ასახვას პოვებს, ხო? გვაინტერესებს შემდეგი, ვთქვათ, როგორ ხდება, ვთქვათ, მათ თვალსაჩინოში ჩამოყალიბება უკვე სახელმწიფოს, ხო? ამ პერიოდში ბავშვები იწყებენ გამორკვევას, თუ რა როლი აქვს მათ, ხო, საზოგადოებაში, ვინ არიან სახელმწიფო მათთვის რა არის? აი ამ ყველაფრით, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, რას მეუბნებით ჩვენს თანამოქალაქეებს, ჩვენს ბავშვებს? კი. ამე გაგახსენებდა არა მარტო იმას, როგორ ფიქრობენ ალბათ ბავშვები, ეს ბავშვებს ვკითხოთ, არამედ როგორ აისახება ეს ყველაფერი მათ ქმედებებში. ჩვენ ბოლო პერიოდში რამდენიმე ტრაგიკული შეცდომა ჰქონდა შაქარიშვილის საქმე, იგივე 51 სკოლის საქმე და ჩვენ გავახსენოთ
როდესაც ბავშვებს არ უნდა და ჩვენების მიცემა. საიდან მოვიდა ეს დამოკიდებულება? იქიდან მოვიდა, რომ ხედავენ რა ხდება ქვეყანაში, დაუსჯელობა როგორ არის, ორგანიზატორებს არავინ არჩის, მათ რატომ უნდა ჰქონდეთ ნდობა სახელმწიფო უწყების მიმართ. უბრალოდ ჩვენ ბავშვებს უნდა უთხრათ, რომ ეს დროებითია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დალაგდება, მოწესრიგდება და მათი შინაგანი ხმა, რომელიც ყოველთვის სამართლიანობისკენ იხრება, აუცილებლად იქნება მოსმენილი და ჩვენ ყველანი ამ ყველაფრიდან მივალთ დემოკრატიულ სახელმწიფომდე, სადაც ყველას უფლებები არის დაცული. თემასთან დაკავშირებით კიდევ ძალიან ბევრი დეტალია საინტერესო, რომ მიმოვიხილოთ თქვენთან ერთად და ასევე გავაგრძელებთ ბუნებრივი ამ თემებზე საუბარს, თუმცა დღეს დრო ამოგვეწურა. დიდი მადლობა ანა გადაცემაში სტუმრობისთვის. ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი და შეგვიძლია ივანე უკვე გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ძალიან ასევე საყურადღებო თემა COVID და ეპიდვითარება ქვეყანაში. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას თქმით, საქართველოში სტატისტიკის თანახმად ეპიდემიოლოგიური ვითარება უარესდება. გასული დღეების განმავლობაში COVID-19-ით დაავადებული 11 პაციენტი გარდაიცვალა. კორონავირუსის 1398 ახალი შემთხვევა გამოვლენილი, გამოჯანმრთელდა 1164 ადამიანი. როგორც თამარ გაბუნია ამბობს, პროცესში აქტიური ჩარევის გარეშე ვირუსი კიდევ უფრო მეტად გავრცელდება. აღსანიშნავია აგრეთვე ვაქცინაციის ძალიან დაბალი ტემპი და მოქალაქეთა პირადი დაცულობა. აგრეთვე შეგახსენებთ, რომ საქართველო მიიღო ფაიზერის ვაქცინა. გუშინ რეგისტრაცია მოქალაქეებს 15 საათიდან შეეძლო, თუმცა ვაქცინის დასაჯავშნი ვებგვერდი შეფერხებით მუშაობდა და ბევრ მოქალაქეს ფაქტობრივად მათზე ცდომა არ ჰქონდა. ვაქცინაციის ტემპზეა დამოკიდებული ეპიდვითარების დასტაბილურობაც. როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება საქართველოში? რამდენად რთული იყო COVID პანდემია ქვეყანაში? როგორ აისახა ის სამედიცინო პერსონალის მდგომარეობაზე? რა სირთულეებს წააწყდნენ ისინი და რატომ უნდა გავიკეთოთ ვაქცინა? ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე რეანიმატოლოგ ანესთეზიოლოგი შავლეგ კუტალაძე გვესაუბრება შემდეგ ვიდეოში. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ და გემშვიდობებით. შემდეგ ხუთშაბათამდე დაბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. ზუსტად 19 საათზე. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით ამ დროის განმავლობაში. ნახვამდის. ჩვენი მოსახლეობა აღმოჩნდა ძალიან პოლარიზებული ამ საკითხთან დააკავშირებით. სამწუხაროა ის რაღაც ჯგუფები, რომლებიც სხვადასხვა თვალსაზრისით ეწინააღმდეგებიან ვაქცინაციის პროცესს. თუნდაც რაღაც რელიგიური კუთხით, თუნდაც რაღაც ესეთი იმ კუთხით, რომ ისინი არენდობიან ამ წარმოებლის თუ იმ წარმოებლის ვაქცინაციას. რაც შეეხება მუნიციპალიტეტებში დაბალ აქტივობას, რა თქმა უნდა, ალბათ აქ ამ მუნიციპალიტეტის თვითმართველობებმა მეტად უნდა იაქტიურონ, მეტი ინფორმირებულობა სჭირდება ხალხს. წმინდა წყლის ფსიქოლოგიური ფაქტორია, როდესაც გადაწყვეტ, ძალიან ბევრი ფიქრი შემდგომ, რომ გინდა ვაქცინაცია, ჩდები კომპიუტერთან და ვერ რეგისტრირდები. ალბათ ძალიან დიდი შეგრძნება გაქვს, რომ არ უნდა დავრეგისტრირებულიყავი და ესე იყო საჭირო და არ დავრეგისტრირდი. ჩვენ სხვა ქონია უამრავ შემთხვევა, რაღაცა გინდა და იმ წუთში რაც არ გამოგდის, მერე შეიძლება საერთოდ გადადო და არ გააკეთო. ფავორიტი და სასურველი ვაქცინების შესახებ ძალიან ბევრის თქმა შეიძლება. ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ გარკვეულწილად ვაქცინაციების მიმდინარე პროცესი გახდა ვაქცინაციების კომერცია და კომერციას ახლავს თან რომელიღაც ვაქცინის მეტად რეკლამირება და რომელიღაც ვაქცინის ტიპის ჩამორჩენა რეკლამირებაში. რა თქმა უნდა, ეს პროცესი აქტიურია. ალბათ ძალიან კარგად ხვდება ყურს ფაიზერი და ესეთი რაღაცა ევროპული წარმოთქმის ვაქცინები, რომლებიც ჩვენც ვიცით, რომ ევროპაში სხვა სტანდარტებია ხარისხის და უსაფრთხოების და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არ დაგვავიწყდეს ის, რომ სამწუხაროდ თვით ამ იმ ქვეყანაში, სადაც ეს ვაქცინა იწარმოება, იქაც კი დეფიციტია ამ ვაქცინის. არასწორი იქნება ლოდინი დაუშვათ იმ რომელიღაც კონკრეტული ვაქცინაციის. მე ჩემ პირად მაგალითს გეტყვით, როგორც კი გაჩნდა ასტრაზენეკა, ერთი წამით არ დავფიქრებულ ვარ ამაზე და პირველივე დღეს ავიცერი ასტრაზენეკათი. რისკებს თუ გადავთვლით, უნდა გავთვალოთ, რა უფრო რისკია, რომ დაგვემართოს COVID-19, რომელიც მერწმუნეთ ძალიან ცუდი დაავადებაა, რომელიც კლავს, რომელიც ტოვებს ძალიან ბევრ გართულებას,
ამიტომაც რაღაცების გადაფასება გვიწევს. ესეც უნდა გაითვალისწინოს მოსახლეობამ, რომ ძალიან გაუჭირდება ჩვენ ჯანდაცვის სისტემას ძალიან ბევრი მძიმედ მიმდინარე აქტიური შემთხვევის მართვა. ჩვენთვის ეს აღმოჩნდა ფიზიკური, ფსიქოლოგიური ტრავმები. ფიზიკური ტრავმები, რომ ბევრი ჩემი კოლეგა ანუ შრომის უნარო გახდა, ან მათი შრომის უნარიანობა ძალიან შემცირდა ამ დაავადების გადატანის შემდგომ. შემდგომ ფსიქოლოგიურად ძალიან რთული აღმოჩნდა და არ ვისურვებდი ამ სივრცეში დაბრუნებას არასდროს. სამწუხაროდ ყველა ვირუს და ბაქტერიას ახასიათებს როგორც ვიცით მისი თვისებების შეცვლა, კორონავირუსმაც არ დააყოვნა. პირველ შტამებზეც, როდესაც იყო, რომ ბავშვებში იყო აქტიური кейსები, თუმცა პოსტკოვიდური გართულებები უფრო ჭარბობდა, თუმცა ახლა ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი ახალი მძიმე მიმდინარე შემთხვევა გვაქვს და აქედან გამომდინარე, ვინაიდან ჩვენ ბავშვებთან ვაქცინაციის გამოცდილება ძალიან ცოტა გვაქვს. მოდი ჩვენი ბავშვებიც დავავიცვათ, რა. ჩვენ ისევ გვაქვს პრობლემა, როდესაც არასწორი აღჭურვილობის არასწორი მოხმარება, ან არასაკმარისი აღჭურვილობა, ან უდიერად მოპყრობა საკუთარ თავთან და ეს გვინდა თუ არ გვინდა ადამიანურ ბუნებას ახასიათებს და ჩვენ რეალობაში გვაქვს მეტი მობილიზება, მეტი კონტროლი ჯანდაცვის სამინისტროს მესვეურებისგან გვაქვს პერსონალის ინფიცირება. პერსონალის ინფიცირება იწვევს ძალიან მწვავე დეფიციტს კადრისას. ჩვენ ხო არ გვინდა რომ მხოლოდ კლინიკა იყოს ღია ენთოს შუქი და შიგნით არ სუფევდეს კვალიფიციური და ჯამთელი პერსონალი. მე პირადად, რასაც ძალიან პრობლემურ წავაწყდი ჩემი მუშაობის დროს, აღმოჩნდა რომ ჩვენ გვქონდა ძალიან დიდი დეფიციტი ლიტერატურის. იმიტომ რომ მე როგორც ექიმი მერერა რო კორონავირუსია, მერერა რო ის კლავს, მე უნდა ვიყო პასუხისგებელი ჩემ ქმედებაზე და ქმედება რომელიც არ რეგულირდება ჩემი სახელმწიფოს კანონმდებლობის და ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ, ეს ძალიან რთულია. მე მყავდა უამრავი ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრი ქვეყნიდან, კონტინენტიდან მაძლევდა რჩევებს. უბრალოდ ძალიან რთული იყო ამ რჩევებიდან გამორჩევა იმ რჩევის, რომელი უნდა მომერგო ჩემი ჯანდაცვის სისტემას და ჩემი მატერიალურ რესურსს და ტექნიკურ რესურსს, რომელიც მე მქონდა. არ ვიცი რამდენად სწორია ექიმმა ისაუბროს როგორ გვინას ღაურდება ჩვენ შრომა, თუმცა ძალიან გულუბრყვილო და არასერიოზული იქნება ჩემი დამოკიდებულება, თუ ვიტყვი რომ ამაზე არავინ არ ფიქრობს. ნუ იყო რაღაცა ძალიან სასიხარულო, თუმცა უნიშნელო რაღაც გარკვეული ვაუჩერები, რომლებიც გადმოგცა რომელიღაც ფარმაცევტულმა კომპანიამ თუ ასე შემდგომ. იყო ძალიან ბევრი მადლობა და ეს ძალიან კარგია. დაფასებაზე რთულია საუბარი, ვერ გეტყვი რომ დაგვიფასდა, თუმცა ჩვენ ყველანი ვაგრძელებთ ჩვენს ჩეულ საქმიანობას. ჯობდა რომ მეტად ღირსეულად გვეგზდო თავი ამ ომში მყოფ ადამიანებს. ვაქცინაცია მნიშვნელოვანია რამდენიმე ფაქტორის გამო. პირველი, ჩვენ უკვე ყავს რამდენიმე ჩვენი თანამშრომლები თუნდაც, რომლებიც ვაქცინაციის სრული კურსის შემდგომ ინფიცირდნენ კორონავირუსით, თუმცა იმდენად მსუბუქად გადაიტანეს, რომ მათ უმრავლესობას ჰოსპიტალიზაცია არ დასჭირვებია. ბევრ სახელმწიფოში არ არის აუცილებელი პირბადის გარესივრცეში ტარება, თუმცა ხალხს უკეთია თავიანთი პირადი უსაფრთხოების მიზნით. ამიტომაც ჩემო კარგო ადამიანებო, თუ თვლით რომ თქვენი პირადი უსაფრთხოებისთვის პირბადი აუცილებელია, მოდით მუშევხედავთ ჩვენს მეგობარს, რომელიც პირბადეს არ ატარებს. ატარეთ თქვენს პირბადე, შეეცადეთ სიმპტომების გამოვლენისთანავე მიმართოთ ექიმს და გაიკეთოთ ტესტირება, არ დამალოთ სიმპტომები, მოვერიდოთ ხანში შესულ ჩვენს ოჯახის წევრებს, ბავშვებს, რომლებიც უკვე აღმოჩნდა რომ საფრთხის წინაშე არიან, და შეეცადეთ რომ ყველანაირად დავამარცხოთ, შევაჩეროთ, შევანელოთ ეს პროცესი, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია ჩვენს თავს ტრიალებს.